მარტე მეტრეშე რუაშვიძე, შვიდი წლის სწავლობ ბათუმის ანდრია პირველწოდებულის სახელობის გიმნაზიაში. ჩემი საყვარელი საქმე არის ფეხბურთის თამაში. ვეთამაშები ძმას ხანდახან, კაშვიდება და ისე უტყა. ძალიან მოწონს ეგა. ან ისე ფეხბურთს ვეთამაშები და მომწონს ესა. ძალიან მომწონს ჩემი სკოლა. სკოლაში მყავს ბაგის ნაცნობები ორი ბავშვი, ოღონ ისინი სხვა კლასში არიან. მასწავლებლები მომწონს, კარგი მეგობრები მყავს. ჩემი საყვარელი საგანია ხელოვნება. მეგობრობა არის სიყვარული და ერთად ყოფნა. სამი წლის რო ვიყავი, უკვე ლექსებს ვამბობდი, რაღაცა პატარა ლექსები ვიცოდი და 4 წლის რო ვიყავი, უკვე ვისწავლე ციფრები, ვამატებდი რიცხვებს და მაშინ მქონდა ასეთი. იქ ეხატა რაღაცა სქის იყო, ეხატა. მაგალითად ასე გამოვაკლოთ 4 და სპეციალური ქონდა ასე დახრილი ტალღები, თუა ტალღებივით 6 ან უნდა ჩაგესვა. და ამის ვისწავლე მიმატება გამოკლება. უკვე 5 წლიდან დავიწყე. მაგრამ უკვე კითხულობდი რა წინადადებებს და ციგნებს. ჩემ ძმას ვასწავლი ახლა ასოებს, ჩემ ძმა 4 წლისაა და ჩემ თავი ძლიანი მიდი. მე ვფიქრობ, სწავლა აუცილებელია. ეს ამიტომ რომ განათლებული ბავშვები იყვნენ. მიყვარს სამაგიდო თამაშები. სწავლობ დედაქალაქებს, ვისწავლე უკვე ქვეყნების ევროპის დედაქალაქები. აი ცოტა ვიცი ევროპის გარეთაც, ძალიან ცოტა, მაგრამ ვიცი რა. სოფელი მიყვარს იმიტომ რომ ბევრი ტურისტები მოდიან. ჩვენ გვაქვს საოჯახო მარანი, მოდის ბევრი ტურისტი და მეც ჩავერთე უკვე და ვკიდი ღვინოებს. დილის 8 საათიდან ვიწყებ ბოთლების დალაგებას და მომწონს ეს პროცესები. მე მინდა რომ გამოვიდე ფეხბურთელი, თავიდან დავიწყებ დინამო ბათუმში და მერე ნელ-ნელა წავალ ესპანეთში და რეალში გადავალ უკვე. ჩემი საყვარელი ციფრია 19 და 19 ნომრით მინდა რომ ვითამაშო. 19 მარტს დავიბადე მე და ძალიან მიყვარს ეს. ჩემ ტოლ ბავშვებს უსურვებდი რომ კარგად ისწავლონ ჭკვიანები და განათლებული ბავშვები იყვნენ. დედებს უსურვებ, რომ ჯამთელი და ბევრი შვილი ყავდეთ. საქართველო მიყვარს იმიტომ, რომ აქ არიან კეთილი ადამიანები. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის არხი.